Президент Саакашвილის განცხადებით ხელისუფლებაში მოსვლას აპირებს ზალა, რომელიც ფიქრობს, რომ ომი საქართველომ დაიწყო და რომლისთვისაც სულ ერთია, ვის კარში გაიტანენ გოლს, სხვის კარში თუ საკუთარში. ამის შესახებ მიხალ სააკაშვილმა სამტრედიაში ნაციონალების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად მერაბ ჯანელიძის წარდგენისას განაცხადა. თავის კარებში გოლის გამტანების ავტორებს ერთ-ერთი რაც უნდათ პარლამენტის უკან გადატანა, ვისაც პარლამენტის სამტრედიდან შორს გადატანა უნდა, მას უნდა გაიტანოს გოლი საკუთარ კარში, სამტრედიელების კარში, აღნიშნა პრეზიდენტმა. მიხალ სააკაშვილის ამ განცხადება სამტრედიაში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი კახი გალაძე გამოეხმაურა. მის თქმით, სააკაშვილი ნაციონალური მოძრაობის პრეზიდენტია და არა საქართველოს. ყველა სოფელში იქნება ტრაქტორი, თითეული სოფლის მაცხოვრებელს ის ვინც გვეუბნება, რა მნიშვნელობა აქვს ეხლა ომი ვინ დაიწყო? ჩემთვის სულ ერთია, ვინ დაიწყო ომი, საქართველომ თუ რუსეთმა? ალბათ სულ ერთია, ვის კარებში გაიტან გოლს, შენი გუნდის თუ მოწინააღმდეგის? აი ეს არის ეს ლოგიკა. საკუთარ კარებში გოლების გამტანების დიდი ბრიგადა არის შემოსეული საქართველოს და ისინი ვერასოდეს ვერ გაიმარჯვებენ. პრეზიდენტი ვისი პრეზიდენტი? მე მას საქართველოს პრეზიდენტად დავთვლი. ეს არის ნაციონალების პრეზიდენტი, მე ამას გულწრფელად გეუბნებით. ეს თავისი ქმედებებიდან ჩანს და რას აკეთებს და რას გააკეთებს, სიმართლე გითხრა, არ მაინტერესებს. დიდი მადლობა. ნახვამდის.